Sopes da cargul iac sa cu trei sub. Dar e da cargul, mi se via da cargul. Aha. Da cargul iau da met kiravici, mi se via hoari se va trebui. Da ce sa fac bis pe veli tobi dam. Da ce sa fac bis pe veli tobi dam. Da ce sa fac bis pe veli tobi dam. Da ce sa fac bis pe veli tobi dam. Da ce sa fac bis pe veli tobi dam. Da ce sa fac bis pe veli tobi dam. Da ce sa fac bis pe veli tobi dam. Da ce sa fac bis pe veli tobi dam. Da ce sa fac bis pe veli tobi dam. Da ce sa fac bis pe veli Ერები ხო გვაქვს უკვე. როგორ ჩადე მოვიდე? აბა რა. მოდი წადი მე რაგინე შემთხვევით ხომ. მომისმინე, შენ ნაკითხო მე სად მოვიდე და სათავე. არა, შენ უნდა ნაკითხო მე, შენ შეგიტახე სად მოვიდე და სათავე. მაშინ უგვეჩრები. ალიკა, სოფელში არის გამოსული ეს. რა, პროსტა და ამოსია რა. თიანეთში მისულიყავი და გეთქვა თიანეთში კაც. ეს არის სოფელში, სოფლის ხალხი არის შეკრები. საქართველო არის. საქართველო არის ქვეყანა. საქართველო არის ქვეყანა, ჩემო კარგო. რომელსაც აქ სუფლება ყველა რომ გამოხატოს თავის აზრი. მე არც უბო, ყველა სუფლება. არც ზედმეტი სიყვაზე ვაკადრე, არც ვიკადრე მე იმას რომ ვინმე ზედმეტი სიყვა უთხრა. ეს და ეგარი ბატონო, უკვე კადრობა ეგრო აქ ასეთი სიტუაცია შექმენი. ბეთან მოდის მოგი. კი ბატონო. Ugațrat, mas mere, homica, uite, parlamentul, ugațrat, te-ai dat concret, tra. Dau concret. Eu e chit cu parlamentul. Nu, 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 Amașarul este minunat. Ușmen tânșa, mașmen îi nerea bolul. Cine ar gândi interesul? Cine gândea mașmen? Are interesul. Ai ușmen. Ai acolo ceva acasă. Dacă îi dau bolul, biarii unde îl apare cu niște niți. Ai ușmen. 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 Ან ამოღება დამოკიდებულია იმაზე, ხმას მომცემ თუ ხმა მე გეუბნებ თქოს, ვინც ხმას მომცემ და ვინც ხმას არ მომცემ. სულ ერთია ჩემ. რამდენს აგარ ხარ დახმარება? გადაიხედე. აი ორი შვილი, ორი შვილი. დახმარება ხო გა? ხო, არა მაგ დახმარება, არც მუშაო. სადა მაგ დახმარება? დახმარება რამდენს? მე გაჩვენით ხმა ინტერესებს. მე არა მაგ. რატო ხარ თუმად ხო გა აქ ვიღაც ვიღაცა დახმარება? არა მაგ. არა, ის არ დახმარება. არა რა? რა აზრია? Oh, ai. Nino, șișit ver movidobne mișcat. Șișit ver movidobne. Dambes dixtia, mișcare la mașină. Șinirebi care au. Chiar თავისუფალი ხალხი. Როცა გვინა გავიცინე, ხალხი. Როცა გვინა ვიტირე. Ესე იგი, თქვენ ხალხს პარტიებს აღწევთ, მე ესე ვთქვა. უკვე ძროხის ყოდას და სოფლის მეურნეობის განვითარებას თავისი აზრი და დანიშნულება. აი მე გიდარა. ნამდვილია? ჰა? ნამდვილია კამერა? Ha, metki e gaz cuvili, raga tsahari da. Mi pikere metki e gaz cuvili, raga აბეთ მოკმონდა იმე ტირი კალხილი აქ არა ბავშვი დობო კაცო
Да, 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 да,